კამპანია ეშენ გეხებას მონაწილე ორგანიზაციების შეშფოთებას გამოთქვამენ მეცხრე არხის გავრცელების შეზღუდვისა და სამარშრუტო ტაქსებში რადიოსიგნალის გათიშვის გამო და პარლამენტს ღია წერილით მიმართავენ. ბოლო ორი დღის განმავლობაში მოქალაქეებს ეზღუდებათ წვდომა საინფორმაციო წყაროებთან. ეს ხდება მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოებისა თუ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან დღის წესრიგში განსაკუთრებული სიმწოვით დადრა მოსახლეობისთვის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის და მედიის ხელშეწყობის საკითხი. კამპანია ხელისუფლებას მოუწოდებს არ შეზღუდოს საზოგადოების ინტერესები კანონით უზრუნველყოს მას ქერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვა და გაითვალისწინოს საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები ქვეყანაში პლურალისტული მედიის აუცილებლობის თაობაზე. ბოლო დღეების განმავლობაში მოხდა რამდენიმე ფაქტი, რაც ჩვენი აზრით არის მედია თანამშრომლობის პრინციპის დარღვევა. ეს ახება სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ამორთვას და ტელეკომპანია მეცხრე არხის აუცილებლობის შეფერხებას. ამასთან დაკავშირებით კამპანია მაშინ გეხება დღეს ღია წერილით მიმართა საქართველოს პარლამენტს და მოსთხოვა შეფასება გააკეთოს როგორც ამ ფაქტების, ისე დაიწყოს განხილვა იმ საკანონმდებლო წინადადებებს, რომელიც ჩვენ კამპანიის ფარგლებში შევთავაზეთ ხელისუფლებას.